ერთხელ მახსოვს აი ის ისტორია, რაც შეეხება ეხლა ეს საქართველოზე და 81-ში დინამო თბილისი რო გახდა ჩემპიონი, ნუ ერთად უყურეთ ახლა ოჯახმა რა, დედაჩემი, მე, მამა, მამასთან მწევარ მე და მოკლედ იყო ერთი ამბავი ახლა. ღვირილი ღრიალი რაღაც განერვიულებულები და მოვიგეთ მოკლედ და ძალიან ბედნიერები ვართ რა, გვეფერებით ახლა ვხუტებით ოჯახის წევრები ერთმანეთს და აი არ ვიცი უცბად შემომიბრუნდა და იცი რო შენზე ძალიანო ვინ მიყვარსო და ეხლა ვიყავი 6 წლის რა, ხო და მამა მიყვარდა ყველაფერზე ძალიან და დედა და ეხლა მამას თუ ჩემზე ძალიან ვინმე უყვარდა ვერ წარმომედგინა რა და ცოტა არ იყოს და სიმოუფლად ამას არ მესიამო მეწყინა რა, ძალიან მეწყინა, აი გული მეტკინა რა და არ ვიცი მეთქი ეხლა და საქართველო აი რა მაგარია. საქართველო გიყვარს, მაგრამ ჩემზე ძალიან როგორ გიყვარს? აი რაღაც ვერ გავიგე ეხლა ბავშვმა რა, რა მითხრა. და გადის წლები. ცოტა გონში რო ჩავარდი რაღაც რაღაცეებზე. ასე ვთქვათ, გამინათდა გონება და თვითონ გამახსენა რა. გახსოვსო რო გითხარიო და მეთქი მაგას რა დამავიწყებს ეხლა. აი ეხლა ზუსტად მახსოვს მეთქი აი როგორც იმ დღესაც მეთქი ყველაფერი ის ემოცია რა რაც გამოიწვია და ხო და აი იმ დღის მერე რამდენჯერ დაფიქრდი რა არის ეს საქართველო ამისთანაო, ხო? რა ვიცი, ბევრჯერ ვიფიქრე მართლა რა, აი რატო მითხრა მართლა რა არის ამისთან ეს ქვეყანა, სამშობლო რაღაცეები და მერე თავისთავად ცხადია ბავშვი კრიფავს ნელ-ნელა ხო ყველაფერს რა და ასე თუ ისე გავიგე და მივხვდი.